ნინო. ბევრი ვიკითხებ ცოტა ვიცი მაშინ. თავად ასეთ რაღაცას, რომ ერთი კვირის მანძილზე შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება შემართული პარტიები ესენი იმას ეს ამბავი გადავაბოროთ, მაინც შეიძლება გამოვიდეს. თუ პასუხისმგებლობას იღებთ, მაშინ სამოქალაქო ომზე წასვლა გძევს. მე ვიქნო 100 კაცის სიკვდილის დროს და 500 კაცის სიკვდილის დროს. ხო, ეგრეა კი. და ყველა ერმა რომელმაც რაღაცას მიაღწია, სიცით არის იმის იმიტომ მორტყულის ყველა. ევროპელები და ამას არაკლია. არაკლია ეგრეთ არ არის, მაგრამ 200 წელს ისე არ დაგიბრუნდა. მერე იცოდე პროცესს დაიწყე. იქ უკვე არა, პროცესი ეს კაცელი მოწვა და ორ თავი მოიწვა, უკვე всё, მოჭა დამთავრდა რა. მოჭა იქ უკვე პროცესს აღარ უნდა დაიწყო 200 წელს. და 40% რომ ხალხს საკეთებენ, მაგას ვერაფერს ვერ ხედავ. ის განათებული რო ქონდეს ჩვენი ამას, მაშინ რევოლუცია აღარ იქნებოდა საჭირო რა. ვის ახსოვს ამბობ? 40 საათში მიწა ხარსო? ნუ ახლა ესე დეტალურად არ ვიცი, მაგრამ მithქვეთ ეს. რეალურად მიგაჩინე შენ? არ ვიცი ან ზორ იყო რა, ჩვენც მაინც ჩვენს წრეში ვტრიალებთ. ჩვენ რამდენი ვიყავ? ჩვენ ვის? რევოლუციონარი. 35 არის კმაყოფილო და 15 პირდაპირ მხარდამჭერია რა. რა გინდა მას ისად ნაპირისად? ხო, რეალურად ეგრე არის. არა, საზოგადოება ძალიან გაყოფილია. რუსეთთან დაკავშირებითაც. რუსეთთან 50-50. ხო და გეუბნები კავკასიურ ცარცისტრიანებს რა. ბორისის ნაუმარ ქვეყანაში 50% ცოტაა? ნუ რა. ეგ არის ძალიან ბევრი. ესეთი იმის განცდა, მტრის განცდა არა 50%-ში ვაფშე არ არის. ხარს ამდენი უჭერს რუსეთთან და რუსეთს? არა, დაახლოებას ყველა უჭერს ხარს. აი, პრორუსულია 50, ხო? იცი რა ხა მე არ მინდა რომ რაღაცა მოგატყუო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში პოლარიზებული არის საზოგადოება, რა ხა მე მითხრა რომ თქვენო ნაწილობრივო დაგაზარავათო ამ რუსეთთან ურთიერთობამო, ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, ანუ ვერ იმას იზამო რა. იმიტომ რომ აი პირდა პრაქტიკულად ჩვაზეა გაყოფილია. 30 წელს გამო. თავისუფლების მოედანს გავხსენე რა? ხო და მივიდე ხა და მithვალოს ის 30 70. აუ როგორ გჭირდებოდა ეს რა? იქნება მოვალ, ხო. იმათ არაფერი არ უნდა ხდება. გადარიცხვის მეორებისთვის ჩათვალეს რა. ესენი როგორ გაყოფილები არიან? როგორ? რა. ვინ? ნაცები? ხო. როგორც არიან შენ რას უსამ? არა, მაგენი ხა არიან რთულ მდგომარეობაში ანძორიკო, იმიტომ რომ აბაშო მართლა თუ ისე მიყვებით, რომ რეალურად ვერაფერში ვერ გედავებიან რა. ვიდეოები տեսინეს რაღაცა და გამოვიდა. აი ვაკეთებ და ხო იცი, ის იქნება რა, ეგეთის ვარიანტი იქნება, ძველი მთავრობა უნდა იყოს ყველა ვარიანტში. ძველი მთავრობა უნდა იყოს, კრება რაღაც მინდა მაშინ. Вся власть комитетам. კომენდანტი ჩას და საგანგებო მდგომარეობა ერთი. ეგვიპტეში დაალაგეს სამი თვე არ გასულა ტურისტები ჩავიდნენ, მაგრამ იქ ჯარია ძლიერი. ჯარია ძლიერი. ჩვენი ჯარი წიდაგირია როგორც, მაგრამ თხლეა რა მინდა. და ჯარში ეს სიტუაცია აუშ. ხო. არა, რა. ჯარი გამოჯარ დაიწყო. აბა პოლიცია ვერ მოგვერა. კვედრის ბატალიონი გვესვით თვითონ? არა, სულელია. კვედრის ბატალიონი შეიძლება კვედრის ბატალიონი გადმოვიდეს და გადაგიხელოს გზა, გაგიყვანოს ტანკი, გაგიყვანოს ბეტერი, მაგრამ არ ვიცი. რატო ხარ ეგ შაწონებული? იცი რა არის კვედრის ბატალიონი თუ მესვრის? ხო? პირველი იერი გავიცილებ და მერე წავიდეს და ბრუსტესთან გააკვირდეს ურთიერთობა.